მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იცით შევქმნი YouTube არხი, ეს ვიდეო, რაც ხა დაიდება იქნება ჩემ არხზე პირველი ვიდეო. ძალიან ბევრ ნაცნობ YouTubers მეგობარს, ძალიან ბევრ წაკაც, ახლობეს დავეკითხეთ, თუ როგორ სტილის ვიდეო მინდა ყოფილიყო, რა სტილის ვიდეო მინდა გადაღებულიყო და ბევრი ფიქრის მიუხედავად გადავწყვიტე, რომ ადამიანმა ხარ გავურის ერთ-ერთი პატარა სოფელი, მარცხნივ, სადაც ქალაქი აბიძის სახლ-მუზეუმია და ასევე იქვე ახლოს არის ქალაქი აბიძის ცაცხვი. ყველა შეიძლება გიგოთ ხსნილობი ჰაკოლაკის შესახებ, მაგრამ ამ ყველაფერზე დეტალურად ვისაუბრებთ თქვენთან ერთად ვიდეოში. გავიგებთ ჩემს სოფელს გაგაცნობთ ხარაგაულს, გაგაცნობთ იმერეთს. და მეგობრებო, ხო, ერთი პატარა ხოვნა მაქვს ამ ვიდეოში თუ რაიმე შეცდომა მექნება და არ არის გამორიცხული შეცდომა მქონდეს, რადგან არის YouTube-ზე ჩემი პირველი ვიდეო, საერთოდ ჩემი პირველი ვლოგია ვაფშე. დამიწერეთ კომენტარებში რა გამოვასწორო, როგორ გამოვასწორო, ხო, ვიცი რომ მიკროფონი არ მაქვს, პედლიჩკა არ მაქვს, არაფერი არ მაქვს ისეთი რომ აი ვიდეოსთვის გამომადგეს, მაგრამ ანუ უბრალოდ ეხა როგორც შემილია, ისე ვიღებ და გავჩვენებ და გაცნობთ ჩემს სოფელს. ნაუ დანარჩენს თქვენ რჩევა დარიგებას ველოდები კომენტარებში. რავი არის მეგობრებო, ახალ შორის ძალიან კარგი მაგაზინი მოგაჩერდა, მაგრამ ხევარი გზა ის დავხარეთ უკვე. აი დაში მაგ ნამაზი როგორ აგიხსნა, როგორ ნამაზი გადაიხსნა, როგორ ნამაზი ადიქებია. მეგობრებო, ცხოვრობს კითხე და დაახლოებით 2 კილომეტრი დარჩა, ბევრი არ არის სასიარულო. და ხო, რასთავარია გავაკეთეთ, რომ სახლ-მუზეუმია, შესვლად შეგვიძლია და დანარჩენი კადრებს და ვიდეოს უკვე იქიდან დავღწევთ, იქიდან დაჩვენებ ლამაზეს ვიდეოს გვერდებით. და ხო, რასთავარია, აი არ მithom საკანია და აქ მოვიწერეთ და ლაიქეთ ვიდეოს, არის ისე გრაფიკა გავიწერეთ და უფრო და უფრო ლამაზი ვიდეოები დავდივართ. მეგობრებო, ნუ თითქოს მოვიდეთ საქმეზე. კარგი ადამიანმა ტრანსპორტირება წამოიყვანა მაგარი და პატარა ჩამოცა რომ კარტონის ცაცხვი ნახიერო და შემდეგ საფუძველში რამდენიც არაიო იქნა შორიო, უბრალოდ ეს ცაცხვი, საცაცხვი არის. ქალაქის დარგული ცაცხვი, ნუ დარგული რამდენად ჩემი ინფორმაციიდან გამომდინარე, ვიცი რომ ქალაქის ეკლესიის შევიდა ტაქტიკული ცაცხვი და ინახა. ნუ წამოვაყენა იმის მერე ული და პატრონობდა იმ ხეს და იმის მერე დაერქვა გალაქტიონის ცაცხვი. ეხლა შევიდეთ ეკლესიის ეზოში და ვნახოთ იქ რა ხდება, როგორია, რანაირი ადგილია საერთოდ. ეხლა როცა მსტრიქონს ვწერ, შუაღამე იწვის დნება. სიო სარკმლით მნაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება. მთვარით ნაფენს არემარე ვერ იცილებს ვერცხლის საბანს. სიო არხევს და ატყობს ჩემს სარკმლის წინია სამანს. სამტრედის ბერლუს სვეტებით ისი არის დასერილი, ისი არის სავსე გრძნობით, ვით რითმებით წერილი. საიდუმლო შუქით არა ისი არის შესუდრული. ამოვიდი ლამაზეს ადგილას, იმ კარგის ადგილას, იმ ლეგენდარულ ადგილას, იმ ეზოში, სადაც გალაქტიონ ტაბიძე იყო დამწესებული, სადაც ასწავლიდა მოსწავლეებს 1911-დან 13 წლამდე და რუსთავის არის გალაქტიონის ცაცხვი, ის ლეგენდარული ცაცხვი. არქის მოღვაწეობდა 1913 წლამდე. საოცარი სილამაზეა, მიფიქრეთ სილამაზეა და ამ ყველაფერს თან დადიხის, რომ ეს ყველაფერი არის კარტონის ხელით დარგული და ვიდეოდ რა ხელა იმის მე რამ სეზონია რამ შეგვიძლია. მეგობრებო,
მეგობრებო, თავიდანვე გადავიდეთ საფუძვლისკენ და დანარჩენ ამას და კარგ კადრებს იქიდან შემოთავაზებ. ხო, ვიდეოში რაიმე შეცდომა თუ იქნება, პირველი ვიდეოა ძალიან უგამრიცხავთ, მაგრამ კომენტარებში თქვენას აუცილებლად გავითვალისწინებთ და მიზერეთ რა არის გამოსასწორებელი, რა გამოვასწოროთ, რა გესიამონება და ხო, შემდეგი ვიდეო რა სტილი გინდათ რომ იყოს. წავიდეთ. Sad, გავატოვე სახმუზეუმის სანამ ვიდეო აქ რომ მაშინ მოვიდა შანსი არისო. ევგენ დარჩეხარაძეების სახმუზეუმის ისინი იყო საზოგადო მოღვაწე და მეცნიერ აკადემიკოსები. არ ვიცი რომ დანარჩენს ამ საოცარ კადრებს, აქ გადაღებულ კადრებს ვიდეოში ნახავთ. ჯერ არასდროს არ ყოფილა თვარი ასე წყნარი. დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქრონით იწვევს, ცისფერლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი ერთსამი არ მახსოვს. თვარე თითქოს ზამბახია შუქთან ქთალი მძივით და მის შუქში გახეული სუბუქსის მარივის მოსჩას თვარი და მეტეხი თეთრად მელარე, არასდროს არ ყოფილა ასე ნაზი თვარე. აქ ჩემს ახლო აკაკის ლანცს ზინავს მეპურძილით. აქ სევდიან სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეპიდემიურ ვარსკვლავების ხსომა. მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. ეხლა ვიყავი ერთად გამოვიდი გადახტიან კაბინის სახმუზეუმიდან. ნუ მოგითხრათ ძალიან რაღაც გაფურებული და ვჩი მეთქი მოგატყუოთ, იმიტომ რომ ბევრი ისეთი ნივთი არ დამხვდა იქაც უნდა დამხვდებოდა და რასაც ველოდებოდი ვიდეოში, მაგრამ არა უშავს ამ ხალხს უდიდესი მადლობა სტუმარისათვის, ამ სოფელს უდიდესი მადლობა სტუმარისათვის და ეხლა უკვე კომენტარებში ველოდებით თქვენგან პატარა-პატარა რჩევებს, პატარა-პატარა დარიგებებს, შემდეგ ვიდეოისთვის რა გადავიღო, როგორ გადავიღო, რაიმე შეცდომა თუ იქნება ვიდეოში, მოგეკითხავთ პირველი ვიდეოსათვის. ეხლა რაც თავარია და რა პატარა ხმოვნება თქვენთან, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, გააკეთეთ წარწერა და მომავალ შეხვედრამდე უდიდესი მადლობა.